დაიწყო ჯიპამ სპეციალიზაცია პოლიტიკურ ფსიქოლოგიაში, ვინაიდან ის კონტინგენტი, რომელსაც ჯიპა ამზადებს, მოხელეები, სახელმწიფო მოხელეები, ძირითადად კონტაქტში არიან პოლიტიკოსებთან, თვითონ ხდებიან პოლიტიკოსები, ამზადებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, თითოეულ ამ ასპექტს თავის ფსიქოლოგიური მხარე გააჩნია. თითოეულის შესრულებაში ფსიქოლოგიის ცოდნა წინ დამხმარე და წინწამწევია და მეორეს მხრივ პოლიტიკური ფსიქოლოგია ახალდაბადებული დარგი თვითონ მსოფლიოშიდაც. ძალიან ბევრ აკადემიურ საკითხებს მოიცავს, რომელზე მუშაობაც ამ სპეციალობა დამთავრებულებს შეეძლებათ უკვე აკადემიური კვლევის ფარგლებში. ჯიპას გამოყენებითი ფსიქოლოგიის სამაგისტრო პროგრამის ერთ-ერთი მიმართულება არის მართვის ფსიქოლოგია. მართვის ფსიქოლოგია ორიენტირებულია მენეჯერზე, ორიენტირებულია მენეჯერის ქცევის ფსიქოლოგიურ თავისებურებებზე. მართვის ფსიქოლოგია ასწავლის მენეჯერს, როგორ მართოს საკუთარი ქცევა, და ასწავლის, როგორ მოექცეს თავის თანამშრომლებს ისე, რომ მათი მუშაობა მაქსიმალურად ეფექტური იყოს და თან ისინი ფსიქოლოგიურ კომფორტში იმყოფებოდნენ. 21 საუკუნეში ეს ცოდნა სრულიად აუცილებელია ორგანიზაციის ეფექტური მართვისთვის. სტუდენტები ეუფლებიან ორგანიზაციული და პოლიტიკური პროცესების მართვას. აქ აქცენტი კეთდება პრაქტიკულ შედეგზე. ეს არის ახალი სიტყვა ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში. ეს პროგრამა სტუდენტებს აცნობს ფსიქოლოგიის უახლეს მიდგომებს, რისი გარანტიაც არის ჩვენ სკოლაში მოწვეული საუკეთესო პროფესორ მასწავლებლების გუნდი. ჩვენი კურსდამთავრებულები ჩამოყალიბდებიან ამ სფეროს ექსპერტებად და შეძლებენ იმუშაონ როგორც სახელმწიფო სამსახურში, ასევე კერძო კომპანიებში. ჩვენი კურსდამთავრებული თამამად შეძლებს კონდეს ამ დარგის ექსპერტის ამბიცია. ჯიპას ადმინისტრაციასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ არის ძალიან ორგანიზებული, კეთილგანწყობილი, აქვთ ინდივიდუალური მიდგომა თითოეულ სტუდენტთან და ყოველთვის დროულად განიხილავენ სტუდენტების მოთხოვნებს. ჯიპას აქვს ელექტრონული ბიბლიოთეკა, რომელიც არის ძალიან მრავალფეროვანი და ხელმისაწვდომი არის ნებისმიერი სტუდენტისათვის. პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვა, რატომ ჩავაბარე ჯიპაში, იმიტომ რომ ჯიპა ჩემთვის და ჩემი ახლობლებისთვის ასოცირდება წარმატებასთან, შემდეგ ხარისხიან სწავლებასთან და რა თქმა უნდა მეგობრულ გარემოსთან. ვფიქრობ, რომ კურსი, პირველი კურსი, ასაც ჯერჯერობით გავდივართ, არის ძალიან საინტერესო შედგენილი და ამ პროგრამის კურსდამთავრებულებს საშუალება ექნებათ იმუშაონ ფსიქოლოგის, HR-ის, მენეჯერის და ასევე ანალიტიკოსის პოზიციებზე. ჯიპაში მოსვლისთანავე იგრძნობა კეთილგანწყობილი და მეგობრული გარემო. ლექტორები ყავს მაღალ კვალიფიციური და ძალიან გამოცდილი. რასაც ყველაზე მეტად მე ვაფასებ არის, რომ ლექტორები მაქსიმალურად ცდილობენ თავიანთი გამოცდილება და ცოდნა გაგვიზიარონ ჩვენ. ჩვენი პროგრამის ფარგლებში შეიქმნა ჯიპას ახალგაზრდა ფსიქოლოგთა კლუბი, სადაც ჩვენ ვიკრიბებით, იმართება დისკუსიები, განვიხილავთ სხვადასხვა შემთხვევებს და ვცდილობთ ჩვენი ცოდნა, რომელიც აქ მივიღეთ, შემდეგ რეალიზება გავუკეთოთ ამას პრაქტიკაში.